ახლა კი მინდა მოგიყვეთ ყველაზე გამოკვლეულ დანამატზე მსოფლიოში, რომელიც არის კრეატინი. ხელში კი მიჭირავს QNT-ს კრეატინ მონოჰიდრატი, რომელიც გვთავაზობს 200 ტაბლეტი. კრეატინი ბუნებრივი ნივთიერებაა, რომელიც ჩვენს ორგანიზმშიც გვხვდება და ისეთ პროდუქტებში, როგორიც არის მაგალითად საქონლის ხორცი. მისი ფუნქცია მარტივია, კუნძს აძლევს ენერგიას ხანმოკლე ძალისმიერი ვარჯიშის დროს, სწორედ მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად გვიჭირს. თუმცა ზუსტად ეს აშენებს ჩვენს კუნთებს. ამ პოზიციას კი ამყარებს ISSN-ის ოფიციალური დასკვნა, რომელიც თავის თავშივე მოისაზრებს 680-ზე მეტ კვლევას ჩატარებულ 12 800-ზე მეტ ადამიანზე. კრეატინის დაბალი მარაგების გამო ის კრიტიკულად მნიშვნელოვანია ქალების, ვეგანების და ვეგეტარიანელების შემთხვევაში, რადგან პირდაპირ მნიშვნელოვნად ზრდის სტრესის და გადაღლის მიმართ მდგრადობას და კოგნიტიურ უნარებს. უკანასკნელი 70 წლის განმავლობაში ჯანმრთელ ადამიანზე კრეატინს უარყოფითი უკუჩვენებები არ გამოუვლენია. დღეში 3-დან 5 გრამამდე, ამ შემთხვევაში კი 3-დან 5 ტაბლეტამდე შეგვიძლია მივიღოთ საკვებთან ერთად, ან ვარჯიშამდე ნახევარი საათით ადრე. შეგახსენებთ, რომ QNT-ს ნებისმიერ დანამატი შეგიძლიათ იკითხოთ ავერსის ნებისმიერ ფილიალში..